ო! მობრძანდით, მობრძანდით, მობრძანდით. გილოცავთ 8 მარტს. მადლობა. კარგად იყავით, ჯანმრთელად იყავით, ბედნიერად იყავით. თქვენს მეუღლეს და ყველა შენიანს ულოცავ 8 მარტს. ძაღლი გაკრიჭეთ? გავუშვი ვა? აი. ვა! ბუბუ! მოდი, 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 მოდი. მოდი, დაბრძანდით. უყურეთ. დღეს არის 8 მარტი. თქვენი დღე. ეს არის ქალთა საერთაშორისო დღე 8 მარტი. მე შენს დიშვილებს, რაც შეგვეძლო, ისე გავუმასპინძლდით დღეს. მაგრამ მოვიტოვეთ ჩვენთვის კიდევ უძვირფასესი ადამიანი. თქვენი მეუღლე, ჩემი ზალი, ჩემი შვილი, სალომე. სალომე დღეს 8 მარტია. ძაღლი გაჩუქე. ხო? და ძაღლმა გაამართლა. ძაღლმა გაამართლა და ეს ძაღლი არის მართლა სასწაული. აი ისეთი რამე არის, რომ შენ დღეს არა გაქვს. ყველაფერი გაქვს, იმიტომ რომ პირველ რიგში არის სიყვარული. სიყვარულს არაფერი არ ჯობია. არც ლამბორჯინი არ ჯობია, არც ფერარი, არც ბუგატი. სიყვარული ყველაფერია ერთად ეს. სადაც სიყვარულია, იქ ყველაფერი მოსულა. შენ და მათეს იმდენად გიყვართ ერთმანეთი და იმდენად კარგად ხართ, მე თქვენით ვცხოვრობ. და ვიფიქრეთ, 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 აი რა უნდა გაგვიკეთებინა, რა არა გაქვთ? რა არის მათე რამე ისეთი, რომ თქვენ არ გაქვთ? ა? ყველაფერი გაქვთ და შალვა, არც შენ ხო არ იცი? არც შენ ხო არ იცი, კოტე? მე ვთქვი, ისეთ რამეს გავაკეთებ, რომ ისტორიას დარჩეს. სალომეს და მათეს ისტორიას დარჩეს, აი ესეთი საჩუქრის გაკეთება მინდოდა და რა იქნება ესეთი? ა? ინტრიგაა, სერიოზული ინტრიგა. წავედით. წავედით. შენ ნახე პირველი. აბა შალვა. მოდით აბა დაგვეხმარე. შალვა მოდი. კოტე, შენ ხარ ჟიურის თავმჯდომარე. აბა ნახოთ ეს რა არის. ეს ჩვენ იმიტომ დავაგვიანეთ, რომ და არ ვერ ჩამოვედით, რომ ეს ისეთ ადამიანებს გავაკეთებიეთ, სახელი და გვარი გიორგი გიორგობიანი. გიორგი გიორგობიანი არის ქუთაისელი ბიჭები და თქვეს, რომ ჩვენ უნდა გაგიკეთოთ ისეთი საჩუქარი, რომ ისტორიას თქვენს საგვარეულო ისტორიას რო დარჩესო და აი სალომე, ეს არის ეს დარჩება ჩვენს ისტორიას. ძალიან დიდი მადლობა შოქში. და ხო იცი რა მითხრეს? როიალთან უნდა გააკეთოსო, თეთრ როიალთან და როიალი კი გაქვს. და ზუსტად როიალის ადგილზე იქ ჩვენ რაღაც ნახატი გვაქვს, იმას ჩამოვხსნით და ხვალ ამას ჩამოვკიდევ ჩვენ და მინდა რა ქვიაო თქვით? გიორგი. გიორგი გიორგობიანს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო. აი უყურე როგორ არის. საქართველოს ყავს ახალგაზრდა ნიჭიერი თაობა. მე ახლა მხატვრები საქართველოში ძალიან ძლიერები არიან, უძლიერესები არიან, მაგრამ ეს ახალგაზრდა ბიჭებმა გააკეთეს, მოიტანეს, ქუთაისელები არიან და ქუთაისის ცენტრში მოგვიტანეს, რომ აი რა გაუხარდებაო და უთქვიათ, რომ გელას ყველაზე მაგრად ეს გაუხარდებაო და რაც იცოდა იმ კაცმა ის გააკეთა, ხო? ძალიან მაგარია, აი ძალიან. და რა ვიცი. მათე, მოგწონს? მაგარი ნამუშევარია. აი უყურეთ, მე არ ვიცი რა, აი აი იმდენად მაგარი ნახატია, მე არ ვიცი და მოდი ამ ბიჭებს დიდი მადლობა გადავუხადოთ შემქმნელებს, შენც დიდ მადლობას გიხდი, დედაშენს ულოცავ.. დღევანდელ დღეს 8 მარტს და ყველა ჩვენს კრუკს გისურვებთ წარმატებას და წინსვლას ცხოვრებაში. კიდევ ვამბობ, რომ მთავარი ცხოვრებაში არ არის ფული. ეს იმ გოიმებს გონია, რომ მთავარი არის ლამბორჯინი, ფული, სახლი. მთავარი არის სიყვარული და თქვენ რო ერთმანეთი გიყვართ და ესე რო ცხოვრობთ, მეც მაშინ ვცხოვრობ. ესე რა ბიჭებო? დიახ. უსიყვარულოდ არაფერი არ ვარგა და გისურვებთ წარმატებას. აბა, ბედნიერად და მომბაძეთ ყველამ, გაიხარეთ, რძლებს არაფერი არ დააკლოთ. <laughs>